გურჯაანის ტექნოპარკში აუტიზმის ცნობადობის ამაღლების მსოფლიო დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართა. ბოლო წლებში აუტიზმის შემთხვევების მაღალი მაჩვენებელი საქართველოშიც ფიქსირდება. ორგანიზატორების მიზანი მშობლების ცნობიერების ამაღლებაა, რათა მათმა შვილებმა დროულად ისარგებლონ სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული უფასო სერვისებით. გარკვეულწილად საზოგადოებაში ამაღლდა დამოკიდებულება და ცნობიერება აუტიზმის მიმართულებით, მაგრამ ეს ნამდვილად არ არის საკმარისი და ძალიან ბევრი აქტივობაა კიდევ ამ მიმართულებით ჩასატარებელი, იმიტომ რომ ჩვენ მივიღოთ ადამიანები თავისი უნიკალურობით, ეს არ ნიშნავს განსხვავება რაღაცა გამორიცხვას, რაც სამწუხაროდ ზოგჯერ არის ხოლმე ასე რთულად აღქმადი და მივესალმები ყველა იმ აქტივობას, რომელიც ხელს შეუწყობს საზოგადოებაში ამ სპექტრის ადამიანების უფრო მეტად ჩართულობას, მათ მიმართ ცნობიერების ამაღლებას. ჩვენი მიზანია, რომ უფრო მეტად ცნობიერება აიმაღლოს საზოგადოებაში და მეტად იყოს ჩართული მშობელი ადრეულ ეტაპზე და მიმართოს იმ სერვისებს, რომელიც ესაჭიროება და ნამდვილად შეიძლება აღმოიფხვრას ის პრობლემა და არ მივიდეს შეზღუდულ შესაძლებლობების მქონე სტატუსამდე.